ლევან ნიკოლაიშვილი, ერთიანი ნეიტრალური საქართველოს პოლიტსაბჭოს წევრი, ანალიტიკოსი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობა მობრძანებისათვის. თქვენთან საუბარი მინდა დავიწყო იმ თემით, რომელთაც საუბარი დავიწყეთ ჩვენს პირველ სტუმართან. საქართველოს თემის ერთგვარი აქტუალიზაცია ხდება ისევ თუ დავაკვირდებით ბოლო დროინდელ პერიოდს ევროპულ ტრიბუნებზე და ერთ-ერთი ასეთი ბრალდება მაია სანდუსგან გაისმა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ტრიბუნიდან, რომ რუსეთმა საქართველო დააბრუნა საკუთარ ორბიტაზე. რა შეიძლება უკავშირდებოდეს საქართველოს ამ კონტექსტში მოხსენიება ისევ და რა შეიძლება იყოს ამის მიზეზიც და მიზანიც? მოდით ესე ვთქვათ, რომ როგორც ხედავთ, ხა ევროპაში არც თუ ისე წნარი სიტუაცია არის. პოლიტიკოსები, რომელმაც აბსოლუტურად გაკოტრებულები არიან და ვერ ინარჩუნებენ ევროპულ რაღაც იდეას საერთოდ, ხო, როგორც არის ვთქვათ, ევროკავშირის როგორც ეკონომიკური პოლიტიკური ორგანიზაციის რაღაცა მიზნები, ანგლებავთ ნატო როგორც უსაფრთხოების ქოლგა, რომელიც პასუხისმგებელია უპირველეს ხოლმე ევროპის უსაფრთხოებაზე. ხედავთ ეკონომიკურ კრიზისებს, ხედავთ გამოსვლებს, ხედავთ რაღაც საოცარ რაღაცებს, რაც საერთოდ შეიძლება ითქვას, რომ ევროპის დასასრულისკენ მიმავალი გზა არის. როგორც ჩანს, ორივე აქიმის გათვალისწინებით, მათ ერთხელ შეიძლება ვთქვათ კიდევაც ამას დასამალე არაფერი არ არის, რომ საქართველოს შურთ კიდეც, რომ საქართველოს შეინარჩუნა მშვიდობაც, სტაბილურობაც, ეკონომიკური აღმასვლაც. და მცენარეობაში ეს ქვეყანა მიდის იქით, სადაც მას თავისი გარკვეული მიზნები გააჩნია, განსხვავებით ევროპისაგან. ევროპას გარდა ამისა, აქ კიდევ სერიოზული პრობლემა, რაც არის ყველაზე მთავარ პარტნიორთან უთანხმოებები, როგორც არის შეერთებული შტატები, ბევრი მიზეზიდან გამომდინარე. ჩვენ შეგვიძლია ხა საათობით ვიმსჯელოთ იმის თაობაზე, რომ ვინ არის მართალი და ვინ არის მტკვარი, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ ყველაზე დიდ პარტნიორთან, დიდ სტრატეგიულ მოკავშირესთან მათ აქვთ უთანხმოებები, როგორც ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებით, ასევე უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით. ნუ ყველაფერს რო თავი დავარდებოთ, ნატოს ერთი წევრი სახელმწიფო, მეორე სახელმწიფოს ემუქრება ტერიტორიის წარდგენით, ხო? შესაძლოა ეს არ მოხდეს შეერაღებული რაღაც კონტინგენტის მეშვეობით, მაგრამ ფაქტის სახეზე არის შეიძლება მოხდეს ერთგვარი გარიგებით, ერთგვარი ვაჭრობით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ თავარი ის არის, რომ ქვეყნებმა რომელმაც სამართლის სახე დაკარგეს, როგორც ჩანს, მაინც ვერ ითმენენ იმას, რომ მოიცალონ საქართველოსთვის. ეხლა სანდრო რამეს იტყვის საერთოდ ვინმეზე საქართველოზე კი არა, საერთოდ ვინმეზე და კარგად გამიგეთ, ეხლა საქართველოს რო არ ეთქვა რამე, სანდროზე ალბათ კომენტარის გაკეთებაც ზედმეტი იქნებოდა, მაგრამ რახან თქვა და რახან კეთილნება და დაგვიწყო ესეთი პატრიოტი, ჩვენ საოცრად უნდა ვუპასუხოთ, ვინაიდან სანდრო არის ალბათ მოლდოვას ისტორიაში მე არ მეგულება, რომ მსგავსი პიროვნება შევიდეს როგორც უარყოფითი პერსონაჟი, ვინაიდან თავად პრეზიდენტი ფიქრობს ქვეყნის სუვერენიტეტის დასამარებას, სხვა ქვეყანაზე შეერთებას და რეალურად ეს რაღაცები თუ ხდება მხოლოდ ომის შემთხვევაში, ან კაპიტულაცია არის და ამის გამო ან სხვა გზა არ არის იმდენად ძლიერი შეერაღებული შემოწმება, მაგრამ სანდრო ამას აკეთებს თავისი ნებით და აკეთებს რატომ? იმიტომ რომ ის არ არის მოლდოვის პრეზიდენტი, ის არის ხელდასმული მარიონეტი, აგენტი, ჩვეულებრივი. ჩვენ ვიცით როგორ ჩატარდა იქ რამდენიმეჯერ არჩევნები და როგორ ეჭვისქვეშ დგებოდა საკითხი იმის თაობაზე, რომ სანდრო რეალურად გაიმარჯვა თუ არა. და ესეთი ადამიანი იცლის საქართველოსთვის. ძალიან დიდი ბოდიშით, მაგრამ ცოტა არ იყოს და კარგი იქნებოდა თუ ის გამოირეცხავდა, როცა საქართველოსზე ლაპარაკობენ ესეთი ადამიანები. ის ამორალურადაც ყველანაირად გაკოტრებული ადამიანი არის და შეიძლება ითქვას, რომ მან ეს კი არ თქვა. მას ეს უთხრეს, რომ უნდა ეთქვა. უთხრა ჩვეულებრივმა ვიღაცა მეორე კლასის აგენტმა, ვინაიდან ის კიდევ უფრო დაბალი კლასის აგენტია და უნდა დაავალა მას, რომ აი შენ საქართველოსზე რაღაცა ისეთი უნდა თქვა და შეიძლება რაღაც ისეთი არჩევნის საშუალებაც არ მისცა. უთხრა აი დაწერილი ტექსტი. შენ უნდა თქვა ეს საქართველოს. ჩვენ ესე გვინდა. სანდროს რო კითხოთ ზუსტად სად არის საქართველოს დარწმუნებულობა შეიძლება ვერ გითხრა და აერიოს რომელიმე სამხრეთ კავკასიის ქვეყანაში. გარდა ამისა, ახლა ჩვენ როცა სანდროზე ვლაპარაკობთ, ხო? როცა ის საუბრობს, რომ რუმინეთთან უნდა შეერთება და პარალ რეჟიმში საუბრობს იმის თაობაზე, რომ საქართველოს რუსეთის ასე ვთქვათ დიდი შეგავნება და ორბიტაზე აღმოჩნდა. მაშინ უნდა დავუსვათ მას შეკითხვა, რა რუმინეთთან შეერთების შემთხვევაში რას უშვება ის მაგალითად დნესტრისპირეთს. მიაკთან რუმინეთში თავისი რუსული ბაზებით თუ რუსეთს დაუთმობს ამას და კალინინგრადის
მსგავსი ანკლავი წარმოიქმნება ევროპაში ახალი უკრაინას აჩუქებს თუ როგორ იქნება აი ასეთი ბრალდება ამ ასეთ შინაარსის ბრალდება ჩვენ პირველ სტუმართან საუბრისასაც გავიხსენეთ რომ მხოლოდ მოლდოვისგან არ არის უკრაინისგანაც გაგვიქია ხომ არა ნუ უკრაინას მეორე ბედურება ჭირს ხომ ესეც ხომ იცით არა აი ამ პირობებში ხა იმ კომუნიკაციაში რაც ბოლო რამდენიმე წელია საქართველოსა და უკრაინას შორის არსებობს შევიტყვეთ გუშინ რომ პრეზიდენტმა ზელენსკიმ ხელი მოაწერა ელჩის დანიშნვის აქაც ხაზი გავუსვათ იმას ეს ნაბიჯი საითგან შეიძლება ესეც არის გამიზნული ისე და ისე ვიღაცის დავალებით გაკეთებული ზელენსკი ის ამდენ ესეთი მარიონეტები არ წარმოადგენენ რეალურ ლიდერებს რეალურ პიროვნებებს რომლებიც რაღაც პოლიტიკას ქმნიან თუნდაც თავიანთ ქვეყანაში ხო ზელენსკის ახლა თავისი გაჭირვება ყოფნის და ალბათ ერთ-ერთი მთავარი მისთვის არის რომ უსაფრთხოების გარანტია მიიღოს არა ქვეყნისათვის არამედ საკუთარი პიროვნებისათვის ჩვენ ნახეთ ახლა ტრამპის განცხადება იმის თაობაზე რომ რუსეთ-უკრაინის კონფლიქტი ეს არ არის ამერიკის პრობლემა, თუნდაც ევროპელებმა მიხედეთ და პუტინმა და ზელენსკიმ გადაწყვიტა. პუტინმა და ზელენსკიმ რაც გადაწყვიტა, ჩვენ ვნახეთ და მიმდინარეობს უკვე რამოდენიმე წლის განმავლობაში და ლამის არის მილიონებზე ავიდეს უკვე მსხვერპლი და დანგრეულ ქალაქებზე და ინფრასტრუქტურაზე და ასე რაღაცებზე უკვე არაფერს ვიძახით. ახლა ზელენსკი რო უცბად მოულოდნელად თითქოს და გონს მოეგო და მიხვდა რომ საქართველოში ერთში უნდა დაინიშნოს, ეს არ არის მისი იდეა. მას ეს უთხრეს, მას ეს დაავალეს. მაშინ რა მიზანზე შეიძლება იყოს? ერთადერთი მიზანი ალბათ მე ვისურვებდი რომ ეს ელჩი იყოს კონსტრუქციული, ნორმალური, თავისი დიპლომატიური მექანიზმებით აღჭურვილი და რომელიც საქართველოსთან ისე იმუშავოს, როგორც უნდა იმუშავოს სხვა ქვეყნის წარმომადგენლებმა და მათ შორის იქიდან გამომდინარე ჩვენ უკრაინას ძალიან ბევრი დახმარება გაუწიეთ. მაგრამ დამერწმუნეთ მე რატომაც მგონია რომ ეს ელჩი ალბათ დაიწყებს რაღაც თლაც ახალი ფიშერი არ მოგვევლინება ალბათ, მაგრამ არანაკლები იქნება ალბათ და ისიც დაიწყებს ვიღაც რადიკალურ ძალებთან საუბრებს, შეხვედრებს და ასე შემდეგ. ასე ვარ გამორიცხავს შეიძლება ეს ტექნოლოგიები არ გაქვთ. არა, რა თქმა უნდა არა. ვინაიდან ადამიანი ვინც ის დანიშნა ელჩად, ანუ ქვეყნის მეთაური და რომელიც პასუხისმგებელი არის იმაზე, რაც გააკეთებს მისი ელჩი სხვა ქვეყანაში, არ არის ადეკვატური. არ არის საქართველოს მიმართ კეთილგანწყობილი და უფრო მეტიც ის არ არის ის პიროვნება, ვინც მართავს რამეს თუნდაც უკრაინაში, მას რასაც ეწყვიან და უბრძანებენ, სხვადასხვა ძალები ის აკეთებს იმას. უბრძანეს დაინიშნა ელჩი საქართველოში დანიშნა. უბრძანეს გაეწვია თავის დროზე ელჩი საქართველოსთან, მან ეს გააკეთა უსიცხვილოდ ყოველგვარი რაღაცა პირობების გარეშე და ყოველგვარი მიზეზების ახსნის გარეშე. ბატონ ლევან, თქვენ ნაწილობრივ შეეხეთ იმ განწყობების და პროცესებს, რაც არის ევროკავშირში და რის ერთ-ერთი მიზეზიც არის ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ბოლოდროინდელი ურთიერთობა და ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი, რომელიც გახდა კვლევის შედეგების საფუძველი. ეს პოლიტიკომ გამოაქვეყნა კომპანია FGS Global-ის კვლევა, რომელიც ასახავს ევროპული ქვეყნის მოქალაქეების განწყობას ევროკავშირის და ევროპის წარსულისადმი, მომავლისადმი და ასე შემდეგ და არის საკმაოდ სკეპტიკური, საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი აი ამ სკეპტიკური და პესიმისტური განწყობისა. აი რა პროცესები შეძრო დავახასიათოთ ეს პროცესები, რისი შედეგი შეიძლება იყოს და როგორ მოჩანს აი ეს განწყობები საქართველოსთან? ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ერთი რამ, რომ ევროპა თავის დროზე მართლაც იყო ის ევროპა და მათ შორის ის ქვეყნები საკმაოდ განვითარებული, რომლისგან ჩვენ მივისწრაფოდით კიდეც, ხომ? უფრო მეტიც კონსტიტუციაში ჩავწერეთ ევროატლანტიკური მისწრაფების შესახებ. მომენტი გვინდოდა ჩვენი ქვეყნისთვის თუ ამ კლუბში გავწერიანდებოდით ეკონომიკური აღმავლობა და განვითარების იმ დონეზე მიცვლა, ეს მიზანი და სურვილი არ შეცვლილა და არ შეცვლილა, მაგრამ ეს არის უკვე ილუზია და ეს არის წარსული. ჩვენ მომავალზე უნდა ვფიქროთ და მე როგორც ნეიტრალური საქართველოს წარმომადგენელი ამას ვაცხადებ ოფიციალურად, ვინაიდან ჩვენ ერთ-ერთი მთავარი მიზანი გახლავთ ის, რომ ამ ილუზიიდან გავიყვანოთ ჩვენი ქვეყანა და დავარწმუნოთ საზოგადოება, რომ ეს არის ფარსი. ჩვენ ევროკავშირში არც არავინ მიგვიღებს, არც არავინ გველოდება და უფრო მეტიც რომ მიგვიღონ, იქ ჩვენ არაფერი არ გვესაქმება. ვინაიდან ევროკავშირი უკვე არის დაშლის პირას, თვითონ ლიდერებს შორის არის საკმაოდ სერიოზული დაპირისპირება, ერთი მაღალი თანამდებობის პირისპირდება მეორეს, ახლა მაგალითად იგივე კაი კალასიც წარმოადგენს დიდ ავტორიტეტს ჩემთვის და მე მგონი არც არავისთვის, არათუ საქართველოში, მთელ მსოფლიოში. უფრო მეტიც მას შეერთებულ შტატებში ჩადის და მისი კოლეგა არც ხვდება. ევროკავშირის სტრუქტურებშიც აქვს პრობლემები, უძახის ურსულა ფონ დერ ლაიენს, ხო? აქედან გამომდინარე, ევროკავშირმა დაკარგა ეს ყველაფერი, შესაბამისად, გარკვეული კრიზისი არის, ხა ზამთარიც არის და მოგეხსენებათ ენერგო პრობლემებიც წარმოიშვა. ამას დაემატა უსაფრთხოების ქოლგაში საკმაოდ სერიოზული ნაჩვენების თუ დახურატების აღმოჩენა, რაც იმას ნიშნავს, რომ ეს ხალხი არ ზნობს დაცულად რეალურად თავს და
წარმოგიდგენთ ამ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, მათ აქვს იმის უფლება, რომ გამოხატონ გარკვეული პროტესტი და გარკვეული იმედგაცრუება და ნიხილიზმი მის თაობაზე, რაც მათ ქვეყანაში და მათ თავს ხდება. ჩვენ რაც შეგვეხება, ხომ კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ დიახ, ჩვენ გვეწერა ეს კონსტიტუცია, ჯერჯერობით გვიწერია კიდეც, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის ილუზია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ იქ არც გველოდებიან და არც არაფერი გვესაქმება, ვინაიდან ჩვენ იქ ვერ მივიღებთ იმ სარგებელს, რასაც ქვია ეკონომიკური სარგებელი და რასაც ქვია უსაფრთხოების კოლგა, ჩვენ ამაზე უარი უნდა ვთქვათ. უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ ქვეყანა იყოს სულ სხვა განვითარების გზაზე და სწორედ ასეთი გამოსავალი გახლავთ ნეიტრალური ქვეყნის სტატუსი, რომელიც მისცემს საშუალებას ქვეყანას ყველა მეზობელთან, ყველა ქვეყანასთან თანასწორუფლებიან ურთიერთობის განვითარებას და შესაბამისად ეკონომიკური განვითარების საწინდარით ეს გახლავთ. საკმაოდ კომპლექსური თემაა და რა თქმა უნდა კომპლექსურია და ეს არ არის ის თემა, რომელიც და ის საკითხი, რომელიც თქვა ხვალვე გადაიჭრება. ამას უნდა საკმაოდ სერიოზული მუშაობა მეგობრებთან, მეზობლებთან, სხვადასხვა ადამიანებთან, მაგრამ განწყობა საზოგადოებაში გახლავთ ის, რომ ჩვენ საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს კი არა მარტო მოწონს ნეიტრალიტეტის იდეა, არამედ ემხრობიან, მას ემხრობიან იქიდან გამომდინარე, რომ ხედავენ, რომ ეს არის ქვეყნის მშვიდობიანი და ეკონომიკური განვითარების გასაზომია ალბათ. რა თქმა უნდა, გასაზომია, მაგრამ გვაქვს იმედი, რომ ეს განწყობები კიდევ და კიდევ უფრო გაიზრდება. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ერთიანი ნეიტრალური საქართველოს პოლიტსაბჭოს წევრი ლევან ნიკოლაიშვილი გახდა დღის ქრონიკის